სკოლა არ აქვს დაწყებითი არ არის. დადიან ფსაში. გზა როგორ გზაზე მოვიდნენ? გზა თვითონ დაინახავთ თქვენს როგორიც არის რა. სხვა რა ვიცი. სკოლაში სად დადიან? ფსაში დადიან 6-7 კილომეტრს გადიან ბავშვები. რამე ტრანსპორტი? ტრანსპორტი არის, მაგრამ პირველი კლასელი ელოდება 4 საათამდე, დილით მიდის 8 საათზე და მთელ 4 საათი იგზის ამ სიცივეში ყინვაში. რაღა უნდა ისწავლოს იმ ბავშვი, მაგრამ არაფერი. რაც ისიც შეიძლება ისიც დაავიწყდეს და რაღაც. გაზი ჯერ არ გაქვს გამოყვანილი. პირდებიან პირველ ახალწელს უნდა ყოფილიყო, მაგრამ ახალწელი კი არა მგონი მე მომავალ ახალწელსაც არ იქნება. გაკვეთები წაგვართვეს. რა გავაკეთეთ, რა დავამუშავოთ? წაიღე, შემოღობეს და წაიღეს, ვერ შევარტიქ, როგორ შევარტიქ? შარშალა ხომ იცეს საფედან, იციები ხომ. მოაქვს როგორ აძლევ გაწონით და მოყავთ. სოფლის მეურნეობის ბარათებთან დაკავშირებით ეხლა ამ ხალხმაც და უკმაყოფილება გამოთქვეს სახელმწიფო მეურნეობის სახნავზე გეკარებს უზარმაზარი ვისაც აქვს და ამოიღეს. დამატებით ვიციო კონფლიქტის ზონებს სოფლებთან მუშაობენ, შეიძლება აძლიონ ეს გეკარი და უზარმაზარი ზღვარი ცოტა მაღლა და მიიღებს ხალხი და სოფლის ის. გზა გაკეთება მომავალ წელს, ამ წელს. და კიდევ რაც შეეხება მომხმართებს ამერთან დაკავშირებით, როგიცხათ, რამდენი ოჯახის ნაკვეთი მოყვა და სულ მოყვა ადამიანის ნაკვეთი, დაახლოებით 10 ჰექტარი. და ეხა ვერ შედიან ხო საერთოდ? და გასრაც შეეხება თქოს, რომ ახალი წლისთვის უნდა ყოფილიყო და რამე პრობლემა შეიქმნა, თუ თქვათ რა და გადაიწია ვადა. ეს ის ტენდერიო, ეს გამოიცხლიანობა გააკეთო და მე მგონი მაისამდე უნდა. და უშუალოდ აი ამ დახმარებას რაც შეეხება, თქვენ ინფორმაციით რამდენი ოჯახი მიიღებს, რაც მიიღებენ ესე? 67 ოჯახი მიიღებს დახმარებას, რაც მიიღებენ, ჩემს უჩინო. დღეს არ ვიცით არაფერი და გვიბარეს და რა იქნება, არ ვიცით. შევეწინააღმდეგებით იმას, რასაც ისინი ჩადიან, ანუ საზღვრების გაფართოებას და მართლმადიდებლობის გამას. Makes a lot difficult. მე მესმის რამდენად ართულებს ეს თქვენთვის ცხოვრებას. And we're trying to do our best to diminish the effects. და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმუმი გავაკეთოთ ჩვენი მხრიდან, რათა შევამციროთ ის ზიანი, ის ზეგავლენა, რომელიც ამას ყველაფერს თქვენზე აქვს. ისე დიდ მეზობელთა როგორიც რუსეთია. ასეთ ურთიერთობაში თუ კიდე გადაწევა გადმოწევები დაიწყო მაგას საზღვრების. ვერაფერს ვერ გავხდებით. ჩვენ უნდა გქონდეს ევროპელი ხალხის თანამდგომა. თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვითხოვთ. ხდებით ეხლა რა ხდება უკრაინაში და ზუსტად ისეთი მდგომარეობაშია ეს ხალხი ეხლა, რომ ღმერთთან უხდას. და თქვენი დახმარებაა საჭირო, რომ აი დროზე რო ჩავდგეთ ევროპის რიგებში, თორე 20 წელიწადი აი ესე. I know Georgians are proud people. მე ვიცი რომ ქართველები ამაყერია. And this is one of the things I admire with them. და ეს არის ერთ-ერთი რამ, რასაც ნამდვილად ვაფასებ ქართველებში. You have lived through a lot of trouble. თქვენ ბევრი პრობლემები გადაიტანეთ. And you should not forget it. And you should not give up. და არ უნდა დაგავიწყდეთ და არ უნდა დათმოთ. არ უნდა დათმოთ. It is not a matter of pride or not to accept the support of those who really love you. სიამაყესთან არაა დაკავშირებული რომ მიიღოთ იმ ადამიანების იმ ხარის დახმარება, რომელსაც უყვარხართ. We believe that we are one family. ჩვენ გვჯერო ჩვენ ერთი ოჯახი ვართ. And we're trying to help the family. ფილოპ დაეხმაროთ ჩვენი ოჯახის წევრს. I come from a country which joined the European Union last. მე ისეთი ქვეყნიდან მომდივარ, რომელიც ევროკავშირის წევრი სუბოლო გახდა. I know how difficult it is to wait. მე ვიცი როგორი ძნელია ცდა. But things don't happen just at once. მაგრამ მოვლენები ერთბაშად არ ხდება ხოლმე. We will do our best to give you the chance to get in. ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის რომ მოგცეთ შანსი რომ გაიყოთ წევრი. But that will depend on you because there will be people who will come and try to tempt you one way or another
away our common family. Magram ეს თქვენსაც იქნება დამოკიდებული, იმიტომ რომ მოვა ხალხი რომელიც შეცდებიან რომ გაცთუნონ და გადაგიბირონ სხვა გზაზე, გადაგიბირონ ჩვენი საერთო ოჯახიდან. Don't permit to get tempted by sweet words and promises that everything can be nice and sweet like in the past which in fact did not exist. არ მოატყუებინოთ თავი, არაცთუნებიოთ თავი ტკბილის სიტყვებით, რომ ყველაფერი იქნება კარგად და სასიამოვნოდ, ისე როგორც ოდესღაც წარსულში იყო. I'm sure if you manage with this the result will be that we shall be together. და თუ გაუძელით ამ ცნუნებებს, დარწმუნებული ვარ, რომ შედეგები კარგი იქნება. But now because we have immediate problem and immediate trouble, let us try to see what we can do to alleviate it a little bit. მაგრამ ვინაიდან ახლა არის კონკრეტული პრობლემები და კონკრეტული საჭიროებები, რომელიც დღესდღეობით აქვს, მოდით შევეცადოთ ჯერჯერობით ეს პრობლემები გადავჭრათ. Because this is how it happens with friends. იმიტომ რომ მეგობრები ასoret ასე იქცევიან. რუსების გამორათქვამი მინდა. გაძლევენ, აიღე და ქცევენ და გაიქეციო. ევროპელები გაძლევენ, მაგრამ. მაგრამ იმიში რომ დავაღრიან, მე გავიქცე. The point is not to run away from us. თავარია ჩვენგან არ გაიქცეთ. And they were done by the government. So we took the government this, and now they're just like the same.